თანამედროვე მსოფლიო უფრო COVID-19 თქმაოცეული პანდემიის ეპოქაში. კორონავირუსულმა ინფექციებმა რამდენიმე ეპიდემიური კერა შექმნა ზოგადად საგანში, თუმცა COVID-19-მა მიიღო პანდემიის კვალიფიკაცია, რადგანაც ის მასშტაბურად გავრცელდა მთელ მსოფლიოში. რატომ არის COVID-19 ვირუსი ასეთი პრობლემური და რატომ შეიქმნა ასეთი ბარიერები სახელმწიფოებს შორის, სადაც შეეზღუდათ ადამიანებს თავისუფალი ცხოვრება? ამაზე პასუხები საკმაოდ მარტივია. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ვირუსი ხასიათდება მაღალი კონტაგიოზურობით, ახასიათებს ტროპულობა ისეთი ადამიანების მიმართ, რომელთაც აქვს დაბალი იმუნური სტატუსი და დაბალი იმუნური აქტივობა. ასეთი ჯგუფის პაციენტებს კი მიეკუთვნება გერიატრიული ასაკის პაციენტები, რომელთაც იმუნიტეტი ისაც დაბალი აქვთ. შესაბამისად, ამ ტიპის ლეტალობის კოეფიციენტი გერიატრიული ასაკის პაციენტებში უფრო მაღალია. ანუ მოხუცი ადამიანების გარდაცვალება უფრო ბევრია, ვიდრე ახალგაზრდა ადამიანების გარდაცვალება. იმიტომ რომ დაბალი იმუნური სისტემის მქონე ადამიანებში ვირუსი უფრო კარგად ვრცელდება და უფრო მეტი კლინიკური გამოვლენებს მაქსიმალური მაქსიმალ დავლენს მის პათოგენურ თვისებებს, როგორც არის საბოლოო ჯამში ორგანული პნევმონია და შემდგომ პროდუს ფიბროზი. თუმცა თუმცა კლასიფიკაცია. Ну, რაც შეიძლება ახალგაზრდა ასაკის ადამიანებში და თარგეტული ეს ადამიანები, რომელსაც აქვს ისეთი დაავადებები, რომელსაც რომელიც მიმდინარეობს ქრონიკული, რომელიც მიმდინარეობს იმუნოდეფიციტით, ასეთი მაგალითად HIV ინფექციით დაავადებული ადამიანები, რომელსაც აქვს ონკოლოგიური პათოლოგია, რომელსაც ისეთ დაქვეითებული აქვს იმუნური სისტემა, და ადამიანები, რომელსაც აქვს მაგალითად პილდობის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ძველი კლასიფიკაცია ქრონიკული ბრონქიტი და ასე შემდეგ. მე როგორც ონკოლოგი, ამ შემთხვევაში ონკოლოგიური პაციენტების შევჭერდები და ონკოლოგიური პაციენტების კუთხით შეიძლება შეგვიძლია თქვა ასეთი რამ. ონკოლოგიური პაციენტები ამ დაავადებისთვის, კორონავირუს COVID-19-ისთვის არის მეტად სარისკო ჯგუფი. ჩინეთში გარდაცვლილი პაციენტების ადამიანების, ანუ პაციენტების 12%-ამდე იყო ონკოპაციენტები. და შესაძლოა, ეს უკვე სტატია გამოქვეყნდა ჟურნალ ლანცეტში დამუშავებული სახით და იქ არის ასე ხაზგასმული ერთი წინადადებით ასეთი რამ, რომ პირველი და მეოთხე სტადიები მნიშვნელობა არ ქონდა. ყველა პაციენტი ერთნაირად გართულდა. ანუ ის სტატისტიკა, რომ პირველ სტადიის პაციენტებში უფრო ნაკლები აგრესიით წავიდა კორონავირუსული ინფექცია, ვიდრე მეოთხე სტადიის დაავადებულებში, ასეთი სტატისტიკა არ გამოიკვეთა. ყველგან თანაბრად გართულდა. ანუ 3000 ადამიანი გარდაიცვალა, 3012% არც ისე პატარა ციფრია. ხო, და შემოვიდეთ სტატისტიკურად, იქ იყვნენ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე სტადიის დაავადებულები და ყველა თანაბრად გართულდა. აქედან გამომდინარე გამოდის, რომ პაციენტების იქ რაღაცა ნაწილი იყო პირველი პაციენტი, რომელსაც ქულმობა დაწყებული არ ჰქონდა, რაღაცა ნაწილი იყო, რომელიც ქიმიოთერაპიას ისტარებდა, რაღაცა ნაწილი იყო, რომელიც ქიმიოთერაპიას ისტარებდა. შემოვიდეთ ყველა ეს ანტისიმპტომური ქულმობა, როგორც არის ქიმიოთერაპია, სხივური თერაპია, ყველა ახდენს იმუნოსუპრესიას, იმუნური სისტემის დაქვეითებას. და შესაბამისად ამისა პაციენტებში კორონავირუსული ინფექცია მარტივად გავრცელდა და პათოგენეზის მაქსიმალური რგოლი, როგორც არის პნევმონია, ფიბროზირებით მიმდინარე გამოავლინა, ფილტვის ფიბროზით მიმდინარე გამოავლინა და შესაბამისად სამწუხაროდ დეტალურად დაასრულა ბევრი ონკოლოგიური პაციენტის მომარაგება. რა მდგომარეობა მსოფლიოში და რა რეკომენდაციები ონკოლოგიური პაციენტებისთვის? დღესდღეობით რამდენიმე ინსტიტუტმა გამოაქვეყნა თავისი ლოკალური სამუშაო სქემა. პირველ ერთ-ერთი ინოვატორი იყო საფრანგეთში, ქალაქ პარიზში, გუსტავ როსის ინსტიტუტი და პარიზ აპლის უნივერსიტეტი, რომელმაც მოხსა რეკომენდაცია მისცა თავის კლინიკას და შემდგომში ეს რამდენიმე კლინიკამ თვითონ გადაიღო, რომ შესწავლილი ყოფილიყო ყველა ონკოლოგიური პაციენტის იმუნური სტატუსი და თუ ამ პაციენტებს ამ იმუნური სტატუსი სხვადასხვანაირი ექნებოდათ, შემოიშვით მოგვეხდინა იმუნური სტატუსის სამაღლება. იმუნური სტატუსის სამაღლების ბევრი მეთოდი არსებობს, დღეს არსებობს ინტერლეიკინებით, ინტერფერონებით ამაღლება, მაგრამ თუმცა ეს რთული თერაპია. აქედან გამომდინარე, შეიქმნა უფრო მარტივი SRBR-ის მიერ მოწოდებული, ეს არის ბიოლოგიური რიტმების მარეგულირებელი ასოციაციის მიერ მოწოდებული სტანდარტი, რომელიც გულისხმობს რას? თუ ადამიანს აქვს ბიოლოგიური რიტმი დარღვეული, მას სისხლში დაქვეითებული აქვს ასეთი ჰორმონი მელატონინი. მელატონინის პროფესორი ნელსონის კლუბში აღნიშნულია, რომ თუ ადამიანებს დაქვეითებული აქვს სისხლში მელატონინი და მას ორგანიზმში შეუყვანთ მელატონინს,
იმუნური სტატუსი, ну, რაღაცა დროის განმავლობაში იმუნური სტატუსი დაახლოებით 40 ჯერ იზრდება. ეს ეხება ონკოლოგიურ პაციენტებსაც. ამ ეტაპზე მოწოდებული რეკომენდაცია არის ასეთი: COVID-19-ით დაავადებულ პაციენტებში საფრანგეთში შესწავლილი ხდება მელატონინის კრიტიკულად დაბალი დონეა, ზოგადად ონკოლოგიურ პაციენტებში რესპირატორის კრიტიკულად დაბალი დონე და ონკოლოგიურ პაციენტებს, რომელსაც ინფიცირებული არიან COVID-19-ით ან არ არიან ინფიცირებული, ჯობია რომ განუსაზღვროთ წინასწარ იმუნური სისტემის მაჩვენებლები. საქართველოს შესაძლებელია ჩვენ ბევრ პაციენტს უკეთებთ იმუნური სისტემის მაჩვენებლების განსაზღვრას, რამდენიმე ლაბორატორიაში კეთდება საქართველოში ეს და ეს კულის უჯრედული იმუნიტეტის განსაზღვრას ცალკე სიდიოთკი და სიდროალი ლიმფოციტების და ცალკე ჰუმორული იმუნიტეტის განსაზღვრას ყველა იმუნოგლობულინის ცალკე. ამის შემდეგ უკვე ექიმის მიერ ფასდება მელატონინის ის თერაპიული დოზა, რომელიც მარისია იმისთვის, რომ მოახდინონ იმუნური სტატუსის ამაღლება, რომ ონკო პაციენტი მომატებული იმუნური აქტივების ფონზე შეხვდეს ამ კორონავირუსს, თუ უნდა შეხვდეს ან დაემართოს, რომ დაემართოს, რომ მარტივად გადაიტანს, ბევრად მარტივად გადაიტანს. ამავდროულად დიდი მნიშვნელობა აქვს ორგანიზმის მიკროფლორას, ნაწლავის მიკროფლორას და ნაწლავის მიკროფლორის მაჩვენებელიც. ერთ-ერთი განსაზღვრელია იმუნური სტატუსის და კიდევ რამოდენერე პირველი ბიოლოგიური რიტმის მოდიფიკაცია, ბიოლოგიური რიტმის განსაზღვრა, მელატონინის კონცენტრაციის განსაზღვრა, იმუნური აქტივობის შენარჩუნება და იმუნური მოდულაციის განსაზღვრა, ისევე როგორც მიკრობიომის შეფასება და მიკრობიომის შევსება არის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი ონკოლოგიური პაციენტებისთვის. ახლა მკითხვაზე, თუ რა უნდა ჩაიტაროს თუ რა პაციენტმა ქიმიოთერაპია ამ ეტაპზე, კორონავირუსის ასეთი აგრესიის ეტაპზე, ზოგადად რეკომენდებული არ არის იმუნოსუპრესიული თერაპიის გამოყენება იმ დროს, როდესაც ასეთი ვირუსული გავრცელება და ამ ვირუსს ასეთი მაღალი გარანტიების უნარიანობა ახასიათებს, მაგრამ ისეთი სიმსივნები, როგორც არის მწვავე ლეიკემიები და ლიმფომის გარკვეული ფორმები, ან სოლიდური სიმსივნების ფორმები, რომლებიც ხასიათებიან ალომთას ახასიათებს ორგანოებს, ეს ეწოლა და იწვევენ კონკრეტული ორგანოების უკმარისობას, ამ შემთხვევაში ანტისიმსივნური თერაპია უნდა ჩატარდეს. მაგრამ თუ ექიმი შეაფასებს, რომ ეს მდგომარეობა, ანუ მიზეზშემდეგობრიობით, თუ ეს მდგომარეობა ამ ეტაპზე ჯობია დაიცადოს და გარკვეული დროის შემდეგ ჩაიტაროს, მაგალითად 2-3 კვირის შემდეგ ქიმიოთერაპია, ალბათ ჯობია ეს კონკრეტულ პაციენტთან იქნას განხილული ასეთი საკითხები და ასეთი შემთხვევები და გადაიდოს ეს შემთხვევა და ამავდროულად ამ პაციენტს დაინიშნოს იმუნომოდულაციური თერაპია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პაციენტებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ბიოლოგიური რიტმების შესახებ ალიფლეტების და ბუკლეტების დაბეჭდვა და მიწოდება, რასაც ჩვენ აუცილებლად გავაკეთებ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად და მანამდე უბრალოდ კონსულტაციების დროს მოახდინეთ პაციენტების ინფორმირებას, თუ რას ნიშნავს იმუნური სისტემა ონკოლოგიური პაციენტებისთვის.